2013 წლის 17 ივლისს ქალაქ თბილისის მერიამ გამოაცხადა ელექტრონული ტენდერი ქალაქ თბილისის შემოგარენში სანიტარული ჯარის განხორციელებაზე. ტენდერის საფუძვლად მიუთითა 2006 წლის მენეჯმენტის მასალები, ასევე კორომთა გეგმა, ეს იყო კიკეთის და წნეთის სატყეობნებზე. Და ამ მასალების საფუძველზე გამოცხადდა ტენდერი, მიიღო მონაწილეობა ერთმა კანდიდატმა, გამარჯვებულადაც ის გამოცხადდა. თუმცა პირველ არხზე გასულ სიუჟეტში თვითონ გამწვანების სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ ეს ჭრები დაბა კიკეტში მიმდინარეობდა სპეციალისტების მიერ დადებული დასკვნების საფუძველზე. თუმცა არც სატენდერო დოკუმენტაციაში და არც სტანდარტულ მასალაში არსად არ ფიგურირებენ ეს გერმანული სპეციალისტები. ბუნებრივი სპეციალისტებმა ჩაატარეს კვლევა, რის შემდეგაც დაიდო დასკვნა და ჩატარდა შესაბამის სამუშაოები. იურიდიული საფუძველი ერთი იყო და პრაქტიკულ საფუძველს სხვა სასახელებენ და გაუგებარია, საიდან მოვიდა ეს გერმანელი სპეციალისტები, მათ არც უფლება ჰქონდათ რაიმე კვლევა ჩაეტარებინათ. ჩვენ დავინტერესდით ამ საკითხით, ჰქონდა თუ არა ქალაქ თბილისის მერის ეკოლოგისა და გამწვანების საქალაქო სამსახურს დადებული გერმანელ სპეციალისტებთან ხელშეკრულება, ასევე მათი კვალიფიკაციისა და ვინაობის შესახებ, თუმცა ქალაქ თბილისის მერიამ არ გვიპასუხა აღნიშნულზე. მოიშველია პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ საქართველოს კანონი. გაუგებარია, რის საფუძველზე მიიჩნია ქალაქ თბილისის მერიამ გერმანელი სპეციალისტების ვინაობა პერსონალურ მონაცემად. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის დაუსაბუთებელი პასუხი. ვასაჩივრებთ ქალაქ თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში ველოდებით ხსნის ჩანაცვლებას.